ცხოვრების ფარგლებში დღეს ჩვენ აქ ვიმყოფებით, გახლავთ პოლონური ორგანიზაციის კულტურის სფერების პროექტი, რომელსაც იგი განახორციელებს ზუგდიდის თემის განვითარების ცენტრთან თანამშრომლობით. პროექტში ჩართულია არასამთავრობო სამეგრელო ზემო სვანეთის არასამთავრობო ორგანიზაციების 12 წარმომადგენელი. პროექტმა სტარტი აიღო ქალაქ ვარშავაში, სადაც ეს 12 წარმომადგენელი გახდათ ჩასული, მათ გაიარეს ერთკვირიანი ტრეინინგები. მიზანი გახლავთ არასამთავრობო ორგანიზაციების გაძლიერება მარგინალური ჯგუფების გასააქტიურებლად. მათ შეისწავლეს მეთოდები, უნარები და მექანიზმები, თუ როგორ შეიძლება ამ მარგინალური ჯგუფების გააქტიურება და შექმნეს მცირე ბიუჯეტიანი პროექტები, რომლებსაც საკმაოდ წარმატებულად ახორციელებენ. გადაღებულია ფილმი პრობაციონერებზე, პენსიონერებზე, ხანდაზმულებზე. კონკრეტულად რაც შეეხება ჩვენს პროექტს, იგი გულისხმობდა სოფლად მცხოვრები ქალების სოციალურ პოლიტიკურ პროცესებში ჩართვას და გააქტიურებას. კონკრეტულად მათ ჩაუტარდათ ხსენებულ საკითხებზე სხვადასხვა სახის სემინარები, შეხვედრები, ტრენინგები. პროექტის ფარგლებში ჩართულია 15 სოფლად მცხოვრები ქალი. შემდგომში უკვე ისინი იქნებიან ამ ცოდნის გამზიარებლები თავიანთ სოფლებში კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით და ისინი აქტიურად ჩაებებიან იმ საკითხების განხილვაში, რომელიც აუცილებელი და საჭირო არის.